პეჩენიების საუცხოო რეცეპტს. პეჩენიები გვირილები, ასე ქვია ამ პეჩენიებს. ეს პეჩენიები საუკეთესო გამოსავალია, როცა მოგრჩებათ ცილა, ან პირიქით მოგრჩებათ კვერცხის გული და არ იცით რაში გამოიყენოთ. აი ზუსტად მაშინ გამოაცხობთ ამ პეჩენიებს და გამოიყენებთ ერთ მორჩენილ კვერცხის ცილას, ან მორჩენილ კვერცხის გულს. შემოგთავაზებთ ორ რეცეპტს, რომ ერთ რეცეპტში გამოვიყენებთ კვერცხის ცილას და მეორეში გამოვიყენებთ კვერცხის გულს. ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ ერთი მთლიანი კვერცხისგან მოამზადოთ ეს პეჩენიები. პირველი რეცეპტისთვის გამოიყენებთ კვერცხის ცილას, კარაქს, შაქრის ფხვნილს, ფქვილს, ვანილს. კარაქი უნდა იყოს რბილი, ძალიან რბილი კარაქი უნდა იყოს. მოვათავსოთ თასში, დავაყაროთ შაქრის პუდრა და გავთქვიფოთ. კარაქი უნდა ვთქვიფოთ, რომ ამოვიდეს, ამოფუდეს. ეს პროცესი ორივე შემთხვევაში მიდის ერთი და იგივე პრინციპით. ჩავყაროთ ცილა, ცილა მეწინასწარ ცოტა გავთქვიფე, ისე არ არის აუცილებელი. გავაგრძელოთ თქვეფა და დავამატოთ პორციებად ფქვილი. აქვე დავამატოთ ვანილი. ჩომი არ უნდა იყოს თხელი და არც სქელი არ უნდა იყოს. უნდა მოგვეცეს საშუალება, რომ ჩავდოთ კულინარიულ მეშოკში და დავსვათ გვირილები. ჩომი თუ გამოგივიდათ სქელი, დაამატეთ სუფრის კოვზობით რძე. გვირილების შუა გულში სველი კოვზის საშუალებით გავაკეთოთ ღრმულები. ეს ღრმულები ამოვასოთ მარმელადით ან რომელიმე მურაბით. მე გამოვიყენე აი ესეთი ატმის კამპოტი, რომ ინდო და ყოფილიყო ყვითელი გული, შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა ანანასი ან სხვა რომელიმე ხილი. მე გამოვიყენე ატმის კამპოტი. წვება 200 градусе 15 წუთი.
მეორე რეცეპტისთვის ჩვენ გამოვიყენებთ კვერცხის გულს. რომელსაც დავუმატეთ ორ სუფრის კოვს რძეს. გავიმეორეთ იგივე პროცედურა, ეს დარბილებული კარაქი მოვათავსოთ თაში, დავაყაროთ შაქრის პუდრა, კვერცხს დავასხათ ორი სუფრის კოვზე რძე, გავთქვიფოთ და დავამატოთ აქვე და ეს კარაქი გავთქვიფოთ. კარგად ამოვიყვანოთ, უნდა იყოს ძალიან რბილი. პორციებად დავამატოთ ფქვილი. ცხვება ასევე 200 გრადუსზე 15 წუთი. აი ესე დავსვით ფორმებად და შუაში ჩავულაგე ლალუბლის მურაპები. ამას შევდგავი ხლა წინასწარ გახურებულ გულში. გამოდის ძალიან საუკეთესო, ძალიან გემრიელი და საუკეთესო პეჩენიე.